9 წლის წინ ეროვნულ სკრინინგ ცენტრში დამისვეს დიაგნოზი ძუძუს კიბოს. რამაც იმ წუთას ძალიან აღმაშფოთა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბრძოლის უნარი შემძინა და დავამარცხე ეს საშინელი დიაგნოზი. არათუ დავამარცხე სიმსივნე, არამედ ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. ავიხდინე ჩემი ბავშვობის ოცნება, დავიწყე ხატვა. ამ დიაგნოზის დასმის მერე, აი ნამდვილად მივხვდი, რომ სიცოცხლე ყველაზე ძვირფასი საჩუქარია და ამ საჩუქარს უნდა გავუფრთხილდეთ, ვიზრუნოთ მასზე. საბედნიეროდ 40-დან 70 წლამდე ქალბატონებისათვის სკრინინგი უფასოა და ხელმისაწვდომია. ასე რომ ნუ დაველოდებით დაავადების სიმპტომებს, დროულად მიმართეთ სკრინინგ ცენტრს და იზრუნეთ საკუთარ ჯანმრთელობაზე. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ტკივილი და განსაცდელი გადავიტანე, უფრო გავძლიერდი, დავაფასე სიცოცხლე. არა მარტო ხატვა, ლექსების წერაც დავიწყე და დღეს ძალიან ბედნიერი ქალი ვარ.